Patrona Vladimir ma shenishna moktsaro monaso rato ezakhit ojaris katsebso. Eseti andaza arsebobs to chamokhchobilis ojakhshi tokze ar laparakobe. Da sheuzlebelia chven guakritikebdet. Vinmes gamo, vinmes tvis monis dazakhebis gamo, mashi rodesats tkveni kmedebebia is rats adamians monadaktsebs. Ra aris mona, Sandro kilaparak amaze, mara modi martvat primitivulat chevkhedot. Izulebis kvesh mqopi adamiani, romasats araferi ar daushavebia. Da miukhedovat imsa ro araferi ar daushavebia, izulebis kvesh ari. Ari tu ara monul mdgomareobashi. Ra dashava im adamianma, romasats ჩვენ ჯარში ვიწევთ, მიუხედავად იმისა, რომ ამის სურვილი არ გააჩნია და ჩვენ თვითონ გადავწყვიტეთ, რომ აღვზარდოთ ჯარისკაცებად. Ამ დარბაზში მსოფლიო და ოლიმპიური ჩემპიონები ზიან. Ამ ადამიანებს შეუძლიათ თქვა მაგალითად, რომ ადამიანს თუ არ უნდა ჭიდაობა, არ უნდა ფეხბურთის, რაგბის თუ ნებისმიერი სხვა თამაში, მათ გახდიან კარგ სპორტსმენებად, გახდიან ჩემპიონებად. Da, შეიძლება თუ არა რომ ასეთ ადამიანმა ღირსეულა წარმოადგინოს თავის ქვეყანა. Ეს თუ შეუძლებელია ფიზიკურად სპორტზე, მოედანშია, მოედანზეა შეუძლებელი, როგორ შეიძლება ეს იყოს შესაძლებელი ბრძოლისველზე? Და როგორ შეიძლება ჩვენ მართლა თუ ქართველი გენერალი ვართ და ჩვენ არა ვართ თქვათ ციციანოვი ან ლაზარევი ან როდიონოვი ან ვიღაც ესეთი არა ქართველი გენერალი? Da tu namdvili generali vart. Rogor sheizleba ubraot otslebobde adamianze, adamianis im adamianis jarshi tsakvanaze, romsats erti suli ak rodis miatoebs tavis pozitsias da gaxteba dezertiri. Tu shegnebulat arginda kartuli jaris dangreva. Tu shegnebulat araqenebs sheuratsqopas jaris katsis profesias. Tu shegnebulat arginda israts ai undodat daengriat tavis droze ჩვენს დამპყრობლებს, ანუ გენერლებს, რომლებიც ჩვენიანები კი არ იყვნენ, არამედ ჩვენი მოწინააღმდეგეები იყვნენ და ჩვენ გვებრძოდნენ. Როგორ შეიძლება ამბობდე, რომ ქვეყნის თავისუფლება უნდა დავიცვა ადამიანებით, რომლის დამონებაც მოვახერხე? Მე შეუძლებელი მგონია, რომ საქართველოში არ არსებობდეს თუნდაც ერთი გენერალი, რომელსაც, აი რასაც მე ახლა ლაპარაკობ, ეს პრიმიტიული განმარტებები არ ესმის. Magram ne Sandrosgan ganshobit naklebat var optimisti ro erti generali aghmochteba romelis sajaro titqis rom es boroteba monatplobeloba boroteba da chven unda gavemijnot sabchota samkhedro tsarsus romelis inda izulebaze imetoro mat sva amotsanebi khondat mati amotsana ariqo kartveli khalkhis datsva garesem trisgan mati amotsana iqo mtavrobis datsva kartveli khalkhisgan Da, soret am motivit miqavdat mat khalkshi jar adamianebi jarshi. Da ara im motivit ro erti suli khondat kartveli khalki kargad daetsvat. Chven chemi azret es ambavi guak pirvel rikshi dasaazrebeli. Magram qolaze uaresi mtelam protsesshi romens amis gaazrebis sashualebas klaus aris is rom sinamdvileshi tken aranaeri samkhedro reforma argindat. Sinamdvileshi aravin ar fikrobs imaze ro kartuli jari uketesi da upro magari gaxtes. Ჩვენი პოლიტიკაც კი ზოგადად პირიქით არის და უკრაინის ომმა ეს აჩვენა, რომ პირიქით პოლიტიკა გვაქვს. Და ეს რეფორმა ტარდება გირჩის საწინააღმდეგოდ. Და მთელი უბედურება იმაში მდგომარეობს, რომ გენერალ კაც არა იმისთვის, იმის მიზეზების გასარკვევად, თუ შეიძლება 30 წამი დავიმატეთ რა. ვაცდენთ, რომ ბოლო 100 წლის განმავლობაში ომი რატო ვერ მოვიგეთ. არამედ იმისთვის, რომ გირჩს დაუპირისპირდეს. Kirchis ert-ert proiectis tsinaagdeg iqos khmagamogebuli mebzoli da sva arafestvis dro archebodes. Dro archebodes martva im pozitsiebis gasaazreblat, romelits Kirchis am proiectis ukan dgas. Me imedi maqs rom chven mogvetsema kide upro khmat saubris sashvaleba am temaze. Maro